დიდება ღმერთს და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. მადლობა ღმერთს იმისათვის, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენ ცხოვრებაში. მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ მოგვეცა სულიერი და ფიზიკური ძალები, აღგვესულებინა სამთო ლიტურგია და ვზიარებულიყავი ჭეშმარიტად პატიოსანსა, სისხლსა და ხორცსა, უფლის აღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. ამ უდიდეს საიდუმლოს, რომელსაც გვიწყაროებს ღმერთი ცოდვილი და მანკიერი გულის მქონე კაცობრიობას, ჩვენს განსაწმენდელად ცათა სასუფეველში და მარადისობაში დასამკვიდრებლად. დღევანდელი სახარების შინაარსი იყო იგავი, რომელიც მაცხოვარმა მოგვიყვა. ამ იგავს ჰქვია იგავი გლახაკი ლაზარეს შესახებ. დიდრისა და გლახაკი ლაზარეს ცხოვრება არის შედარებული. პირველი რაც არის მაცხოვარი საოცრად იძახის, რომ ლაზარეზე იძახის, რომ ლაზარეს მოიხსენიებს მის გასვლას როგორც ამ წუთისოფლიდან და დიდრის გასვლას მოიხსენიებს როგორც დიდარიო მოკვდა და დაეფლა. მეხვდით, აი მოკვდა და დაეფლა, ესე იგი, ანუ მკვდარი იყო ისედაც სულიერად და მოკვდა და დაეფლა, ანუ ხორციელი იყო ადამიანი, არანაირი სულიერი მასში, სულიერი განწყობა არ იყო და ამიტომ ასეთი ადამიანი მოკვდა და დაეფლა თავისთავად. მეხვდით, ანუ ამიტომ რომ სულიც მასთან ერთად კი არ კვდება, მაგრამ სამოთხისათვისაც და სასუფევლისთვისაც მკვდარი არის ასეთი ადამიანის მოკლედ სული. და როგორ ცხოვრობდა ეს მდიდარი ადამიანი? მდიდარი ადამიანი ცხოვრობდა მიწიერი სიამოვნებით. აი ჩვენ ხშირად მოგვლით ამით ვარტყომე დაკავებული და მთელ ჩვენს დროს, ჩვენს ენერგიას, ჩვენს რაღაცა იმას უთმობთ ხოლმე ამ მოგვლით მიწიერ სიამოვნებას და რა იყო? ძოწეულითა და ბისონითო, ხო? აი ეს შედარებულია, როგორ იცით, არ იყო ეს ადამიანი არც მეფე, არ იყო ადამიანი არც ისეთი, რა ქვია, ანუ თანამდებობის პირი, მაგრამ იმდენად სურვილი ჰქონდა, რომ იყო რომ ძოწეული და ბისონი ნიშნავს, რომ აი როგორ გითხათ, იცი, ვიღაცას რო აქვს, მეფეს რო აცვია, შენ კი გაქვს, მაგრამ შენს გინდა რომ ქონდეს, აი შეპყრობილი რო ადამიანი ამის ქონით, მიხვდით, ან აი ხშირად არის ხოლმე ადამიანები, რომ ედრებიან ვინმე ისეთი წარმომავლობის ადამიანს, ან უფრო მეტი ვისაც აქვს და არასათანადოდ განკარგავენ ხოლმე, ხო, წავლენ და ისეთ რამეს იყიდიან, რომ ხომ მიხვდით, მის გვერდით ახლო იგზნოს თავი, ხო, ხშირად არის ხოლმე, რომ ისე იგი, ან ვიღაცას კარგი მანქანა ყავს და მეც ისე იგი უნდა წავიდე და ვიყიდო, იმიტომ რომ იმ წრეში ვიყვე და იმ წრეში ვტრიალებდე. ანუ ადამიანმა, ეს ადამიანი იყო მოკლედ რაღაცა აი შეპყრობილი ამ სიამოვნებით, აი სიამოვნების ცხოვრებით იყო და იმდენად იყო შეპყრობილი ამ სიამოვნებით, რომ გლახაკ ლაზარეს ვერც კი ამჩნევდა. წარმოიდგინეთ, აცხოვრებაა გლახაკზე ნათქვამი, რომ მის კარებთან იდგა, იწვა და მარტო ჭამდა, გარედანო ნაგავს გამოიტანდნენ. ამის ამას ჭამდა მხოლოდ და მხოლოდ და წმინდა წერილი იძახს, რომ ძაღლებიც კი მოდიოდნენო და წყლულები რაც ჰქონდა დაწყლულებული იყო, იმას ლოშნიდნენო ძაღლები. ანუ რა მდგომარეობაში იყო და თვითონ რა მდგომარეობაში და არანაირი, ანუ გრძნობაც კი აღარ ჰქონდა. ის სულიერი არანაირი მკვდარი იყო ფაქტობრივად. როგორ შეიძლება ადამიანი სულიერად ანუ ცოცხალი იყო ოდნავ მაინც და ამას ვერ ამჩნევდე, ხო? შენ კარებთან წევს ადამიანი, რომელიც ამ დღეშია და მხოლოდ და მხოლოდ შენი ნაგვით, თქვათ, იმაშება, ხო, იკვებება. აი დაახლოებით დაბინდვა ხდება გონებისა. ჩვენ ხო გონია, რომ ეს რაღაცა, აი დაბინდვა ხდება ბოლომდე გონებისა, სულის აი სიკვდილი ხდება რა. კვდება ადამიანი ამ შემთხვევაში მოკლედ თავისთავად სულიერად და საოცარი რა არის, იცით? იქაც კი ჯოჯოხეთურ მდგომარეობაში აი რას ინარჩუნებს ნახეთ ადამიანი რა. ჩვენ რო ვიტყვით ხოლმე აი ბევრჯერ გვითქვამს, მაგრამ ხშირად კითხულობენ, რა არის ჯოჯოხეთი? იცით რა არის ჯოჯოხეთი? აი ჯოჯოხეთის მდგომარეობა იყო ზუსტად ამ დიდრის მდგომარეობა, იმიტომ რომ რაზეც მიჯაჭული იყო, ის მას იქ არ ჰქონდა. არც შეული აღარ ჰქონდა, რითიც მას იქ მაყოფილებდა. და აღარც ის ქონება ჰქონდა, რითიც ამას ანხორციელებდა. ანუ ფაქტობრივად სული გარდაიცვალა, სული წავიდა და ეს სული იყო ფაქტობრივად უგრძნობი. ეს სული იყო მკვდარი. მკვდარი იყო ეს სული და გადავიდა მარადიულობაში, სადაც და ამიტომ ტანჯვაშია ის. აი ტანჯვაშია და როგორ ტანჯვაშია, ნახეთ, იქაც კი ადამიანის გამოსწორება არ ხდება. რას ეუნება იმას აブラამს, ნახეთ, აქაც მაგას იყო დაჩვეული, რომ ვინმე უნდა მომსახურებოდა.
და იქაც მაგას ეუნება, რომ უთხარიო მაგას ლაზარესო, მოვიდესო და თითი დააწოსო და გამიგირილოსენა. ანუ იქაც იგი, ანუ თქვენ რომ მიცოდეთ, რომ უბრალოდ განწყობა, რა განწყობითაც ეს არის მდგომარეობა, რა განწყობითაც სული მარადიულობაში გადავა, იმ განწყობით რჩება. ანუ რა მდგომარეობაც ჰქონდა მას, რომ ისე იგი ამ განცხრომაში ცხოვრობდა, სიტკბოებაში ცხოვრობდა, იქ წავიდა და იტანჯებოდა და იქაც კი რაც შეეძლო, მოკლედ მომსახ. მიხვდით სული რა მდგომარეობაში, რომ დაუთხარიო, მოვიდეს და გამიგრილოსო ენა. კითხოვნით ეუნება, მაგრამ მოვიდესო, განაისრო მე გავაკეთო რამე, განაისრო მე რაღაც არა, მოვიდეს მომემსახუროს, რომ მე კარგად გავხდე, მე რომ მოკლედ ენა გამიგრილოსო, ხო? და მესამე რაც არის, ნახეთ, აი რწმენა, აქ შედარებულია ცოცხალი რწმენა და სასწაულები, ხო? ეუბნება, რომ მაშინო ძალიან აქ თხოვ, გაგზავნეო ისაო, რა ქვია, ლაზარეო, რომ მოუთხრ, მიუთხრასო ჩემ შვილე, იმათა ძმები მყავსო ბევრიო და ისინიც ესე ცხოვრობენ ჩემგვარად. და უთხრასო იმათაც, რომ ისინი იმათმა მაინც შეცვალონო საკუთარი ცხოვრება, რომ აქ არ მოვიდნენ ამ სატანჯველშიო. და ეუნება, ისე იგი, აბრაამი, რომ იქო მოსე და წინასწარმეტყველები ხო ყავთო, ანუ წმინდა წერილი ხო აქვთო და ისინი იკითხონო და და არაო, თუ კიო ვინმე მკვდრეთით არ აღდგებაო, ისე არ ირწმუნებენო. აქ რაზეა ლაპარაკი, იცი? აი ცოცხალი რწმენა, რომელსაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე, რომ უნდა გქონდეს ადამიანს ღმერთთან ურთიერთობაში და სასწაულების იმედი. ანუ ნახეთ, მე არაფრის გაკეთება არ მინდა. მე წმინდა წერილს ვერ წავიკითხავ, მე ვერ ვილოცებ, მე ანუ რაღაცა სულიერ ცხოვრებას ვერ მივეცემი, მე ვერ მოვითმენ რაღაცას, მაგრამ სასწაული მოხდეს რა და ვცხონდე. აი ამას თხოვს, იმდენად არის ნახეთ ადამიანი და ეს მდგომარეობა შეიძლება ადამიანს სიცოცხლეშივე აქვე ქონდეს, იმიტომ რომ მაცხოვარ იძახის, რომ ცათა სასუფეველი თქვენს გულებშია. ცათა სასუფეველი აქედანვე იწყება და ჯოჯოხეთიც აქედანვე იწყება. აქედან იწყება ეს ყოველივე და გამომდინარე აქედან, ისე იგი, რა მდგომარეობაში არის თვითონ ეს სული, ნახეთ რა მდგომარეობა, რა ანაბეჭდითაც აქედან წავიდა, იმ ანაბეჭდით არის ზუსტად ის. ანუ განცხრომა მოკლებული, ისე იგი, განიცდის და აქ რო ახლა ადამიანი აბა ნახეთ, ვინც შეჩვეულია, რომ ყოველთვის აქვს შემოსავალი, ვინ შეჩვეულია ცოტა, მინიმუმ საშუალოთაც კი ცხოვრებასო შეჩვეულია და აღარ ვიძახი, რომ დიდრათ არის, ანუ მდიდარი ადამიანი, რომელიც განცხრომი ცხოვრებას არის შეჩვეული, აბა წარმოიდგინეთ, მას რო აღარა აქვს. იგივე მდგომარეობაშია, იწვის, ანუ აქვე ჩე რომ მდიდარ ადამიანს, ანუ ის წაართვა, ის ძალაუფლება და ფული აღარ ქონდეს, ხო, ის აქვე მოეწყობა მისთვის ჯოჯოხეთი. ოდესაც არა აქვს საჭმლის ფული, რო არა აქვს და რაღაცა, ეს მისთვის აქვე ჯოჯოხეთი იქნება. მეორე, რა თქმა უნდა, ესეთი, ანუ ესეთი სული არის ზუსტად ესე, აი მომსახურებისთვის, მეხვდით. ანუ ხშირად გაიგონებთ, აი როგორ რაღაცა არის ხოლმე, იცი რომ იციან ხოლმე ადამიანებმა, ვისაც შემოსავალი აქვს და ფული აქვს, რომ ისო რა ქვია, აი მოდიან და ვთქვათ, მე ამას გავაკეთებ, მაგრამ ტაძარში სიარული არ მინდა, გამიგეთ? აი იყო ერთხელ შემთხვევა ასეთი, რომ სახლის კურთხევაზე წავედი და მოკლედ სახლის კურთხევა ხო სხვა მნიშვნელობისაა, ხო? იქ სასულიერო პირი მოვიდა, ილოცა და დამთავრდა, ისე იგი, მანილოცა და ამით მორჩა ყველაფერი არ არის. არამედ თითოული ოჯახის წევრი უნდა შეიცვალოს, თითოულმა ოჯახის წევრმა დამოკიდებულება უნდა შეცვალოს ერთმანეთისადმი და იყო ასეთი შემთხვევა, ცოტა ისეთ ოჯახში მომიწია, მისვლა რაღაც ისეთი, ესე რომ თქვა, ძლიერ ოჯახში, ესე რომ თქვა, რაღაცა მდიდარი ოჯახი და მოკლედ ეს რომ ვუთხარი, რომ მეთქვი აი ესეა და აუცილებლად შენ უნდა შეიცვალო. შენი ოჯახის მიმართ, შენი მეუღლის მიმართ, შენი შვილების მიმართ, იმის მიმართ, ხო? აი მერე მეუნებოდა ეს ადამიანი ყველაზე დიდად სიმძიმეთ ეს დამაწვაო რა. აი იმ დროს რომ ერჩივნა, უბრალოდ ეს დავალება არ მქონოდაო და აი ამ ეს პასუხისგებლობა არ მეგზნო მეო, ვიდრეო რო გეთქვაო ეხა ჩემთვისო, რომ არ ვიცი, მომეცი რაღაცა, ხომ მიხვდი, ან წამოეს გამიკეთე რაღაცა, აი ყველაფერს გავაკეთებდიო, აი ყველაფერს გაგიკეთებდიო, რაც კი მატერიალური შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ეს რომ მომთხოვეო, ანუ ამ პასუხისგებლობის წინაშე რომ დამაყენე, რომ მე უნდა შევცვლილიყავიო და მე სხვანაირი დამოკიდებულება უნდა მქონოდაო, ამან გაანადგურა ადამიანი, მიხვდით? იმიტომ რომ გამო ის რომ მე გითხარი რომ ღმერთი ითხო შენგან რას, მე ადამიანო მომეცი შენი გული. მიხვდით? აი ყველაზე მთავარი არის აი რომ აი ღმერთი ითხოვს ადამიანის გულს და ადამიანის გულის შეცვლა, სხვა მისთვის არაფერი, არაფერს მნიშვნელობა არ აქვს, თუ კი ადამიანის მოკლედ გული არ შეიცვალა და
ეს დგომარეობა ზუსტად ჩვენშიც ესაა ხოლმე, რომ ჩვენ რო გთხოვენ, რომ ხომი ხვდე ხა რამდენი ჩვენთაგანი არის მზად, რომ არ ვიცი ფიზიკური შრომა გაწიოს, არ ვიცი ვიღაცას რა რისი საშუალებაც აქვს ესეთი შრომა გაწიოს, ოღონდაც თქვათ რა, ხომი ხვდი არ დაავალო, რომ უკეთესად იცხოვროს ქრისტიანულად, ხო? პირობითად ვიძახი რაღაცა მცნებების მიხედვით, ლოცვა დაიწყოს წმინდა წერილი, ეს ყველას მოკლედ ეზარება რაღაცა სულიერი ცხოვრება, მაგრამ ფიზიკური რო დაავალო ნებისმიერ ადამიანს, ის გააკეთებს. თუკი ეს იტყვის სასულიერო პირმა რო უთხრას, აი ეს გააკეთე და მეტი არ გინდა. დიდი სიხარულით გააკეთებს ადამიანი, მაგრამ ეს ხო არ იქნება სწორი, ეს იქნება ტყუილი ზოგადად, ხო? ეს შეუძლებელია, რომ ასეთი რამე იყოს, რომ და მესამე რაზეც ვილაპარაკეთ, ეს სასწაულების მდგომარეობა, ხო? ჩვენს ხშირ შემთხვევაში მორწმუნეები სასწაულის იმედად ვართ, ხო? მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ, მაგრამ ღმერთმა იქნებ მაინც მაცხონოს და ვეუბნები, როგორ, რანაერად როგორ შეიძლება, რანაირად შეიძლება, რომ შენი ამნაირი ცხოვრებით იმედი გქონდეს ადამიანს ცხონების? თუ არა, რა თქმა უნდა, ღვთისმოწყალება. მე პირადად ვიძახი ხოლმე, რომ აი სამდელო ცხოვრება იმდენად რთულია და იმდენად აი ძალიან რთულია, პირობითად ვიძახი ხოლმე, რომ თუ არა ღვთისმოწყალება, მე არ ვიცი ღმერთი რო რას გაიმეტებს მისი, ისე იგი, ესე რო ვთქვათ, მამები ადრიან ხოლმე რა ისიც იმის დროს, ბზობის დროს, როდესაც ჩვენ გითხულობთ, ანუ დიდები ჩესვლა როა იერუსალიმში, ვირი რომელიც არის ისე იგი რითი ჩედის მაცხოვარი შედარებულია ხოლმე აი ამ სასულიერო დას, რომელიც ქრისტე მიყავს, მიხვდი და მე ვიტყვი ხოლმე ასეთ რამეს, რომ თუ ანუ შენი ვარ, მიხვდით, კი ადამიანი ესეთი ხარ, მაგრამ შენი ვარ და არ ვიცი უფალი რას გაიმეტებს სასულიერო პირისთვის, მაგრამ ჩემი დამოკიდებულებაა ხოლმე, ყოველთვის დავიძახი ხოლმე, რომ ალბათ აი 99 მთელი და კიდე მეტი პროცენტი სასულიერო პირის მოწოდება იმხელად მაღალია, რომ ალბათ სასულიერო პირის იმედიც არ უნდა კონდეს იმისა, რომ მას, ანუ მისი ცხოვრება შესაბამისობაში სასულიერო ცხოვრებასთან რომ ცხონდება, მაგრამ თუ არა ღვთისმოწყალება, აი პირდაპირ გეუბნები, თუ არა ღვთისმოწყალება, რომ აცხონოს მოკლედ ადამიანს. და ამიტომ ახლა აი მე რო დავიწყო და რა ვთქვა, იცი, რა ვქნა ახლა, მე არ შემიძლია არაფერი, ხომ იხდით, მე ესე გავაკეთებ როგორათაც ვარ, მივეცე მოკლედ, ხომ იხდით რაღაცა ჩემ სამდელო მსახურებას, რაღაცა გადაუხვიო, ხანის ვაკეთო, ხანის ვაკეთო და რისი მედათ ვიყო, რომ ვდელი ვარა, ღმერთი მაინც მაცხონოს, მოწყალია ღმერთი და ყველას გვაცხონოს. აი ეს იქნება არასწორი დამოკიდებულება და სასწაულის იმედი. აი სასწაულის იმედი იქნება და სასწაულის იმედათ არის ის ადამიანიც, რომელიც ბევრჯერ გვითხოვს, რომ ლოცვაში მოიკოჭლებს, წმინდა წერილის კითხვაში მოიკოჭლებს და მერე მოდის და ზიარების რიგში დგას, ეს ადამიანი სასწაულის იმედათ არის, ამიტომ რომ აბარანაერად ზიარებაზე წერია, რათა არა სასჯელად და დასასჯელად მექცესო და სასწაულის იმედათ ხარ, აბარის ხარ, რომ შე რო ეზიარები ამ შემთხვევაში მართლა სასწაულის იმედათ უნდა იყო, რომ სასჯელად არ გექცეს, თორე პირდაპირო თუ შეხედავ შენ ამას, აი პირდაპირი გაგები თუ შეხედო შენი ცხოვრებას, შე რო გადახედო შენს მოკლედ რაღაცა სულიერ ცხოვრებას, მიხვდები, რომ თავისთავად ადამიანი არ არის მოკლედ იმ იმაზე, რომ აი ზიარებას ოიღებს, ეს მისთვის იყოს საკურნებელი სულისა და ხორცის. ამიტომ სულიერი ცხოვრება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მე ბევრჯერ მითქოს, წმინდა წერილის კითხვა და ლოცვა, ეს არის აი ორი უპირობო რაღაც და ჩვენი ევქარისტიული ცხოვრება. აი ევქარისტიული ცხოვრება, სამი ეს რაღაცა, რაც აი ჩვენ სულს ასაზრდოებს რა. ეს სამი რამე თუ არ არის, აი ეს სამი რამე თუ არ არის, ნუ რავი, მე დღეს უკვე შემიძლია ვთქვა, ჩვენ დიდი ხანია ერთმანეთს ვიცნობ და დიდი ხანია ვთქვა რაღაც ურთიერთობა, მე შემიძლია გითხრათ, რომ ქრისტიანიც კი არ შეიძლება ასეთ ადამიანს ეწოდოს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესეთი ადამიანი ქრისტიანი არ არის. გამიგეთ, ადრე კი ბატონო ახლა რაღაც მონათრული იყო ადამიანი და ვთლიდით, რომ აი მონათრული რაღაც არის ქრისტიანი ადამიანი არა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ადამიანი არის მონათრული ქრისტიანულად, მაგრამ ქრისტიანი არის თუ არა, ეს არავინ არ იცის, მიხვდით? აი ეს უკვე ძალიან რთული სათქმელია. ქრისტიანეთ იწოდება ადამიანი, ვინც ქრისტეს გულისათვის, ქრისტესთვის თავგანწირვა შეუძლია და თავგანწირვა რაშია? უფალს არაფერში არ უნდა ჩვენი თავგანწირვა, არც ისე იგი რაღაცა არავინ გთხოვს იმას, რომ სადღაც ბრძოლაში შევიდე და იმაში უბრალოდ საკუთარ თავთან ბრძოლას გთხოვს მაცხოვარი და გთხოვს როგორ ბრძოლას, რომ ეს ბრძოლა იყოს ლოცვაში, რომ საკუთარ თავს ებრძოლო. ბრძოლა, ლოცვა, ბრძოლა აბარა არის. რო არ გინდა და რო უნდა ილოც, ხო? ლოცვა, წმინდა წერილის კითხვა, ბრძოლა აბარა არის. მე
არ ვიცი ვიღაცამ შეიძლება მოისმინეთ ამას წინა თქვი რომ რა საოცარია რომ ღმერთმა ყველას დაგვიტოვა დიდი წერილი რა აი თქვენ რომ საყვარელმა ადამიანმა რამე თქვა წერილი მოგწეროთ და გადაშალოთ ეს ხო წარმოიდგინეთ როგორ წაიკითხავთ ამ წერილს ახლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ ვიღაც აი შემთხვევით რა უბრალოდ მოხდეს ესეთი რამე რომ მოგიტანეს წერილი და აწერია რომ თქვენ წერილს გიგზავნით კათოლიკოს პატრიარქი ხა წარმოიდგინეთ თქვენ ხო თქვენი განცდა რა იქნება რომ გადავშალო ამ ადამიანს როგორ გავახსენდი და რას მწერს ხო მე აი ამ ხელას ვიღაცა სადღაც მცხოვრებს ამ ხელა პიროვნება მწერს ამას ხო გავსაოცარია მაგრამ ჩვენ იმას ვერ ვიაზრებთ რომ ჩვენ რო ქრისტე მოგწერა წერილი ამ ხელა წერილი დაგვიტოვა მიხვდეთ ეს ხო ჩვენზე დატოვილი წერილია მე მივდივარ მაგრამ გიტოვებთ ამას და ყველამ წაიკითხეთ ხო ეს და როგორ შეიძლება ადამიანი ამას ახლა მითხარით განცდა გქონდეთ უბრალოდ დაფიქრდით რომ მართლა რო პატრიარქის წერილი გქონდეთ თქვენ მე დარწმუნებული ვარ ყოველდღე მაგას გამოიღებდი და ყოველდღე ნახავდი და გადაიკითხავდით იმ სიტყვებს რომელიც მან მოგწეროთ და მით უმეტეს ყოველდღე რო ანუ ახალი მოგწეროთ ხო თქვენზე ალბათ ბედნიერი ადამიანი არ იქნება ხო და მიჯნურ ადამიანზე ბედნიერი ვინაა როდესაც მის საყვარელი ადამიანი მას რაღაცა ხომი ხდი წერს და აი ეს წმინდა წერილი ეს არის ქრისტეს მიერ მოწერილი დატოვილი წერილია ჩვენ წერილი დაგვიტოვა უფალმა და გითხა რომ ეს წერილი მაგრამ ჩვენ უგულებელს ყოფთ ამას მიხვდით აი ამის უგულებელ ყოფა ხდება და რანაირად შეიძლება თუკი ადამიანთა შორისაც კი ისე იგი თუკი წერილი არის მოსულ და შენ წერილი შეგიძლია არ წაიკითხო დახიო და გადააგდო ეს რას ნიშნავს ნიშნავს იმას რომ შენ ვინც მოგწერა ის შენთვის არის უმნიშვნელო და არ გინდა მასთან ურთიერთობა იგივეა ეს ოდესაც შენ წმინდა წერილს არ კითხულობ და თაროზე გაქვს შემოდებული და მოკლედ ბოდიში თან გამოთქვაზე და მტერიადებს უკვეზე და ამდენი დებითა და შენახვით მაშინ გამოდის რომ შენ არ გინდა იმასთან ურთიერთობა ვინც ეს წერილი მოგწერა შენ არ გინდა მასთან ურთიერთობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს გაგვაჩნდეს და ახლა ჩვენ განხორციელება ძალიან მარტივად გეტყვით, დღეს რა პრობლემა გვაქვს ჩვენ და რა ამ პრობლემიდან როგორ შეიძლება რომ ადამიანს გამოვიდეს და რა პრობლემაში ჩაგვაგდეს უბრალოდ რა. აი ნახეთ როგორი რაღაცა არის, დაუკვირდით ახლა ადამიანს რაღაცა და ვიღაცა გჭირდება, რომ როგორ გითხათ ისე აი ფუძე შენი ცხოვრებისა გქონდეს შექმნილი რომ ამის გამო შენ რაღაცას აკეთებდე ან არაკეთებდე. აი ხლა ავიღოთ ხო? ჩვენ დაგვჩარა ქრისტიან ადამიანს თუ კი ღმერთი არ ყავს შუაში და ღვთის გულისათვის ან ვაკეთებ ან არ ვაკეთებ არაფერს რა მდგომარეობაში ვარდებით. ავიღოთ ახალგაზრდა ადამიანი. გასულია გარეთ. მას უყვარს დედა. ძალიან უყვარს საკუთარი მშობელი, დედა უყვარს, მაგრამ დედის სიყვარული არ ყოფნის იმისთვის, რომ თავის მეგობართან რომ რაიმე კამათი მოუვიდა, მას მოუთმინოს. აი ხა ნახეთ, როგორ შეიძლება მე ვთქვა რა? ეხა ჩემ მეგობარსთან კამათი მომივიდა და არ მინდა რომ რაღაცა უთხრა, ისეთი და ესა გავაკეთო რის გამო? აი დედა რომ იყვარს, მოდი ამის გამო არ გავაკეთებ, ვერ დააკავშირებ. გამიგეთ, ანუ აი სადღაც უკვე ის სიყვარული, რომელიც შენ რომ დაუკვირდით რას გეუბნებით, აი ძალიან კარგად, ანუ სადღაც უკვე ის სიყვარული ხრება. ანუ შენ რომ ოჯახის წევრი თქვა გიყვარს, ანუ ცენტრში ვინც არის, შენი ცხოვრების განსაზღვრელი. აი ყველაზე მთავარი ვინც არის, აი ავიღოთ ხო, შენ გიყვარს შენი შვილი, ძალიან გიყვარს, დედას გიყვარს ძალიან შენი შვილი, ხო? ისმის კითხვა, შენ როდესაც წახვედი და სადმე რაღაცა პირადი პრობლემა გაქვს რაღაცა, ხო? შენ შეიძლება თქვა ასეთი რამე, რომ ეხლა მე ამას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ჩემი შვილი ძალიან მიყვარს. დაკავშირება ძალიან რთულია, გამიგე? მეზობელთან რო რაღაცა კამათი მოგივიდა, შენ თქვა რომ ეხლა მე ამას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ჩემი შვილი მიყვარს, შეუძლებელი არ ყოფნის. და ნახეთ როგორი რაღაცა არის, როდესაც ღმერთს გამოვაცლით ადამიანის ცხოვრებას, მას ყოველთვის არ ყოფნის, ჩვენ არ ყოფნის უკვე ძალები, რის გამო არ უნდა გავაკეთოთ რაღაცა და მეორე კიდე რის გამო უნდა ვაიძულო საკუთარ თავს რომ ამე გავაკეთო. ადამიანებს თუ კი ღმერთს წავართმევთ და ღმერთი ნახეთ რა არის, შედარებას მოვიყვან. ღვთის გულისათვის ნახეთ ღმერთი რა არის. ღმერთი თუ კი მოიცავს შენს გულს და ღმერთი, ანუ შენ იგრძნობ ღვთის წინაშე პასუხისგებლობას, ეს ადამიანის ცხოვრების ყველა მიმართულებას ეხება.
ყველა წამს და ყველა წუთს, ყველა საათს ჩემი მოქმედებისა ღმერთთან ურთიერთობა, ანუ ნახეთ. ღმერთი და მე ჩემი მასთან ურთიერთობა ყოველთვის მაყენებს პასუხისგებლობის წინაშე. მიხვდით, მაგრამ სადღაც ეს რაღაცა ხდება ცარიელი. მიხვდით, თუ კი ჩემი, აი თუ გახსოვთ გაიხსენეთ სიტყვები რა, ვისაც უყვარდეს დედა, მამა, ცოლი, შვილი, უფრო ის ჩემსა, იგი არ არის ჩემი ღირსი. ახლა ჩვენ რა ვთქვა, რომ უფალმა ეს თქვა ეგოისტურად თქვა, რომ გინდა თუ არა მე უნდა გიყვარდეთო? არა. ნახეთ რატო თქვა, ვინც მორწმუნეობას აპირებს და იძახის, რომ მე მორწმუნე ვარ, მისი ცხოვრების ყველა წამი და ყველა წუთი უნდა იყოს რა? რაღაცის გამო მოქმედებისა და რაღაცის გამო არ გაკეთებისა. ვის გულისათვის შეძლებ ამას? ჩვენ დაფიქრდით, ხო ქრისტიანები ვართ, რატო გვეშლება? ჩვენ დაფიქრდეთ, რატო ვერ ვითმენთ? ხო ძალიან გვიყვარს ჩვენი შვილები, ძალიან გვიყვარს ჩვენი მეუღლეები, ძალიან გვიყვარს ჩვენი მშობლები. ხო ყველაზე მეტად რაც ვისთვისაც ჩვენ ვიძახითო, ეს არის ჩემი ყველაფერი. მაგრამ გაიხსენეთ, თქვენ მათ გამო და მათ გულისათვის არის ბევრი რამ, რის გამოც თქვენ თავს ვერ იკავებთ. და თქვენ მაინც ცოდავთ, ჩვენ მაინც ვცოდავთ, ვინ არის ამის შემაკავებელი? რამდენი ადამიანი, აი ეს არის ზუსტად, ნახეთ დაუკვირდით, აი ახალგაზრდები დღეს რომ დაკავებულები არიან, თქვათ, სათამაშო აპარატები რო თამაშობენ, თქვათ, ხო? ადამიანი ახალგაზრდები, რომლებიც დაკავებულები არიან რაღაცა მოხმარებით, ნარკოტიკისა, ხო? მსუბუქი იქნება თუ მძიმე ნარკოტიკი იქნება. რატომ ვერ აკეთებენ ამას? ზოგი არის, ოჯახი ყავს. ზოგს ცოლი ყავს, შვილები ყავს. ახლა შენ იტყვი იმ ადამიანს, შენ რო უთხარო, შენ არ გიყვარს შენი ცოლი და შენ არ გიყვარს შენი შვილები, იმ ადამიანმა შეიძლება ძალიან დიდი შეურაცხყოფა, რას ქვია, არ უყვარს. გამიგეთ, მაგრამ თუ კი უყვარს, რატო არ ყოფნის, რომ აღარ გააკეთოს ეგ? თუ კი უყვარს, რატო არის, რომ არ თამაშობს? აღარ თამაშობს და მის გამო დაანებოს თავი. თუ კი უყვარს, რატო არის, რომ მაინც მოიხმარს? ხო იცის, რომ ამით აზიანებს საკუთარ თავს და ამასთან ერთად თავის აქაც კი არ ყოფნის, მიხვდით? და აი ღმერთი ამას ვიძახი, ნახეთ, უფალი, ანუ ღმერთთან ურთიერთობა ქრისტიანისა ყველა მიმართულებას წდება. ყველა ჩემი ფიქრი თუ მოქმედება უკვე მისით კონტროლდება. და ნახეთ როგორ არის, დოსტოევსკი იძახის საოცარ სიტყვებს, რომ წაართვით ადამიანებს ღმერთი და უკვდავების რწმენა და ყველაფერი დაშვებული იქნება მაშინ. ანუ დაუკვირდით, ანუ უკვე აღარ რჩება ვის გამო ადამიანი რაღაცას გააკეთებს ან არ გააკეთებს. და ყველაზე მთავარია, წეღა რაც გითხარით, ფუძე და საძირკველი, რის გარშემო ჩვენ ვიკრიბებით, ეს არის ღმერთი და უკვდავების რწმენა. და ამის გამო მე შემიძლია რაღაცა გავაკეთო ან არ გავაკეთო. აი ეს არის, თუ კი ვინმე ფიქრობს, აი რა არის ღმერთის, რატო უნდა მწამდეს ღმერთის? იმიტომ რომ ღმერთ თუ კი შენ წმინდა წერილს კითხულობ და ღმერთთან ურთიერთობ, შენ ამითი აცხადებ იმას, რომ მე ყველა წამი და ყველა წუთი ჩემი იქნება გაკონტროლებული. ჩემი ყველა მოქმედება და ყველა ფიქრი კონტროლის ქვეშ არის. მაგრამ შენ სხვა ვერაფერს ვერ ნახავ დედამიწაზე, რის გამოც შენ ფიქრებს ყოველ წამს და ყოველ წუთს გააკონტროლებ. იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი ადგილი. შვილს თავისი ადგილი აქვს, მეუღლეს თავისი ადგილი აქვს, ყველას თავისი ადგილი აქვს, მაგრამ უფალია, რომელიც ყველაფერს მოიცავს. და რატომ? იცით რატომ? იმიტომ რომ ამით იმტკიცდება, ჩვენვე ვამტკიცებთ ამით, ჩვენივე ბუნება ამტკიცებს ამით ღმერთის არსებობას და რომელი ღმერთისა? იმიტომ რომ ღმერთია შემოქმედი ყოველივეს. ანუ ხილულისაც, უხილავისაც, მატერიალურისაც, ანუ ცოცხალისაც და მატერიალურისაც. ამიტომ არისო ის წდება თავისთავად ყველას და ყველაფერს. მაგრამ ადამიანი არ არის შემოქმედი. პასუხისგებლობას ჩვენ გძნობთ ვის, ვინც ჩვენ თქვათ შვილი მშობლის მიმართ გძნობ ამ პასუხისგებლობას და ვიწროა ის პასუხისგებლობა. მიხვდით? ანუ მე რო გარეთ გამოვედი და ურთიერთობ სადღაც ვიღაცასთან, იქ სულ არ მახსენდება ის, რომ მე ხა დედა მიყვარს და ამის გამო რაღაცას მოკლედ გავაკეთებ ან არ გავაკეთებ. ამიტომ აი გახსოვდეს, რომ ამას ჩავეჭიდოთ და ძალიან მნიშვნელოვან მომენტს გეტყვით, რომ დღეს დგება, აი ესეთი დრო გვიდგება რა. განსაცდელები და ჩვენ გარშემო მყოფი რაღაც მდგომარეობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ითხოვენ ძალიან ცოცხალ რწმენას.
სიცარიელე დგება ჩვენს გულებში. ანუ გვეცლება რა? აი რასაც გეუნებოდით, რომ ჩავეჭიდო რაღაცას, რომ წამოუდგედილით და გავაკეთო, ვიმოქმედო. ანუ რწმენა კვდება თითქმის, გამიგე, თუ კი ეს წმენა არ არის ცოცხალი. აი დაუკვირდით ამას, რომ ამან უნდა უნდაქნას იცი, როგორი წმენა უნდა იყოს, უნდა წამოუდგე და ვიმოქმედო. აი ეს გვეცლება, იცოდეთ ხელიდან. ანუ გადავდივართ იმ ეტაპზე, თუ კი ჩვენ არ გადავედით უბრალოდ ამ ეტაპზე, რომ წმენა უფრო მეტად იყოს ძლიერი და ცოცხალი. იმიტომ რომ კარგავთ ნელ-ნელ ამას, აი მართლა გეუნებით, კარგავთ და ეს ემჩნევა უკვე ჩვენ სამრევლო ცხოვრებასაც და ზოგადად სამრევლო ცხოვრებასაც ემჩნევა ის. ანუ რჩებიან ადამიანები, ვისაც უფრო მეტად ჯერ კიდევ ცოცხლად ხომ იხდით. აი ვინც ღმერთ ქრისტეს გარეშე ვერ ძლებს, ჯერ კიდევ არის ეს მდგომარეობა. ადამიანები, რომლებიც გავიდნენ, ადამიანებმა რაღაც განსასწრებელმა ცხოვრებისებმა გაიყვანა, ისინი უკვე მიხვდით, გამოელიათ. აი ეს ძალები არის გამოლეული, რის გამო მე შეიძლება რომ ღმერთთან ურთიერთობაში ვიყო და ყურადღებით იყავით ძალიან. ერთ დღესაც ძალიან მარტივად, როგორი ადამიანს რომ შენი ტაძარში ყოფნა არის საკმარისი და მხოლოდ და მხოლოდ ეს არ გახდება საკმარისი იმ განსაცდელებისა, რომელიც გარედან მოვა. ერთ დღესაც უბრალოდ აღმოაჩენ, რომ სარწმუნოება, ცოცხალი სარწმუნოება არ არის. რიტუალში, მიხვდით, აი რაღაც გარეგნულ ფორმებში და მსახურებაში ამ მხოლოდ და მხოლოდ ღა სიმაგრე იმის. სიმაგრე ღა ჩემი რწმენის არის გარეგნულ მსახურებაში. მე მითქვამს, რომ ისე რომ მოხდეს, რომ თქვათ, ჯვარი წერია ღმერთთან დაგვიფაროს, მაგრამ მსახურებები რო არ იყოს, ნეტა რამდენ ადამიანს შერჩება ეს ცოცხალი სარწმუნოება. სახში რო იყოს და ცოცხალი სარწმუნოება შეინარჩუნოს. ანუ რამდენ ადამიანს ექნება წმინდა წერილის კითხვის სურვილი და მასში წვდომა, რამდენ ადამიანს ექნება ანუ მისი ლოცვითი ცხოვრება იყოს მდიდარი და აი ესეთი რაღაც რო არ დაკარგოს ერთმენა. ძალიან არ ვიცი. მე არ მინდა ახლა დასკვნები გავაკეთო, მაგრამ თქვენ ჩაფიქრდით ამაში. თქვენ დაფიქრდით ამაში, რამდენად ცოცხალი არის ჩვენი მოკლედ წმინდა წერილთან დამოკიდებულება და ლოცვითი ცხოვრება და ევქარისტიული ცხოვრება. მოკლედ ინებოს ღმერთმა, რომ ჩვენი ისე იგი მოსმენა, სმენა კონდეს ღვთის სიტყვის უნარი, მისი მოსმენისა, მერე ამ სიტყვის მსახურების უნარი კონდეს, რომ ამ სიტყვას ვემსახუროთ. მართალი სიტყვა გამოდიოდეს ჩვენი პირიდან და ეს სიტყვა კიდე ჩვენით სრულდებოდეს. ამინ. ღმერთმა დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ ყველა.